Roblox Piggy. Უაზრო სახელი. მოდი, ვაღიაროთ. Piggy არა ჯანდაბა, მაგრამ საკმაოდ ბევრი მოთამაშე. არასდროს არ მითამაშია. დღეს ვითამაშებ ესე იგი პირველად და ესე გამჩა პირველი რეაქცია Piggy-ზე, აზე რა არის? ნუ რა თამაშია? ხო, ნახოთ რა გამო, არ ვიცი წარმოგდგენა მაგ. ესე იგი წინა Roblox ვიდეომ დააგროვა 1900 ლაიქი, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ. ამ ბოლო ვიდეოების გამოობაში, რავი, ვიდეოების მხარდაჭერა არის საოცრად მაღალი, რისთვისაც კიდევ ერთხელ მადლობა. მოდი, ავიყვანოთ ეს ვიდეოც 1900 ლაიქზე, თუ 1900 ლაიქზე შეიძლება გადავიღო უფრო მეტი პიგი, იმიტომ რომ არ ვიცი რა ხდება ამ პიგიში, შეიძლება ვერც გადავიღო მეტი ეპიზოდი, მაგრამ დიდი ალბათობით გადავიღებ, იმიტომ რომ 11 ჩაპტერი არისო თავიო, როგორც ვიცი, როგორც გავიგე. Да хо, ну, нахут რა იქნება. მის ახლა ვიღარ თავსაუსობად გამოიწერთ ჯერ არხი, შემდეგ დაჭერთ ზარის იმოს და შემდეგ აგძლოთ ვიდეოს ყურება, მადლობა. და დაე ნახოთ რა არის ეს პიგი. Ну, ნახოთ რა ნახავ. Guy, sign their sound tracky are play. Oh, hi. ესე პატარა უნდა ვიყო? იმიტომ რომ არ მახსოვს ესე ესეთი პატარა თუ არ ჩემ პერსონაჟი. Oh, ამას დანაუჭიროს. აი რა უნდა გააკეთო. კაი, ეს ვინ არის? კონტროლი ჩაკუზო. აჰა, ოკეი. კაი, ჩემი მისია რა არის, როგორც თქვი, არ ვიცი. კაი, აქ კარტა უნდა რაღაც. ოკეი. კაი. ეს მომ კლას, თუ რატო დამზეს? ახტომ შემელია, კი? აქ არ ხდება. ო, აქ რატო არ ხდება? ო, გადავრჩი. რა ჯანდაბა ეს თამაში, რატო თამაშობ სამდენი? ჰა? პეპა პიგის ისაა, რა გქვია? სიმღერა რო დადის, თუ რო დამყვება. ეს ვიღაა? ეს უფრო სწრაფია, what the fuck? თუ არა? კი, ეს უფრო სწრაფია. კაი, ვიღაცა მოკლეს. რატო მოკლეს? რატო მომძდევენ? რატო არის სპილო და ღორი, რაც არის? აი, საინდე, ჩიპს. კედაში გაიარა. კედაში გაიარა. რა უნდა რას მერჩის? რა უნდა გავაკეთო საერთოდ? მანქანაში გადის? არა, მანქანაში არ გადის. ო, საიქ. კაი, ეს არ ფსაშობეს. ამაზე არ დადგები, მოდი. არ მგონი კარგად დასრულდეს ეგ. კაი. ორი მე მომსდევს. ამას ბალახი უნდა მოუტანო. საიდან არ ვიცი. აი ზევით ავიდეთ, აბა. რატო რა უნდა ამ სპილს? რაღამე გადამაგიდა მაინდამაინც. ამდენი ხალხია სერვერზე. ო, ეს ნახეთ სადა ასულ. მაგვე რა მოდის? გავაგეთ. მაგარია. კაი, ეხა რა ხდა? ეს რა შვება? კაი. თითქოს გრენი არის, ხო? შილას. ო, ეს რა? გადასულად რაღაც მჭირდება. 50000 ადამიანი თამაშობს ამ თამაშს სამწუხაროდ. ჩაპტერები ნაირჩიო? ოკეი, კაი. არა, აშკარად გრენია. ოღონდ შიტი ვერსია. პირველ ჩაპტერი მინდა. ანუ ესე იგი 11 ლეველია. Infection, რა infection? თქვი ვართ მარტო რა? 4 რატო ვართ მარტო? აი ეს დასაწყისში არ მინდა ხავს. George Piggy was lost. ანუ ეს იყო ადგილი სადაც George Piggy ბოლოს ნახეთო, ეგ რა ხმა იყო? ო, უნდა გავიქცე აქედან. არა, აშკარად გრენია, ოღონდ აი საშინაო ცუდი ვერსია. როგორ უნდა გავიდე აქედან? როგორ გავალ? კარები როგორ გავალ? შეგიძლია კარების გავა. აი, საინტერესოა. ანუ ვართ ესე იგი პეპა პიგის სახლში. Piggy has woken up. აი. რა უნდა ვქნა? და მე ჩემთან რატო არის? აი, მე არ მომწონს რა სწავარია. კაი, ჩემი მისია ის არის რომ გავიქცე აქედან, მაგრამ როგორ არ ვიცი. აი, გასაღები. ნანიჯისფერი გასაღები ეს აშובה. კაი, მე მომძდევს. რატომ? გრენის საუნდ ეფექტები რატო აქ? სადღაც აქ იქნა. ხო, ეგა. კაი. ლურჯი გასაღები. ტყუები, ეს რა არის? What the fuck? კაი, ლურჯი გასაღები სადღაც ამისთვის იყო. კაი, ეს არ მჭirdება. დააგდე. კაი, ანუ ესე იგი უბრალოდ ერთი სიტყვით რომ ვთქვა, არის გრენი, ოღონდ გრენის მაგივრად მოგზევს პეპა პიგი. ასე, აი რატო მაინდამაინც ეს? კაი, ჩაკუჩი გვინდა აქ, უნდა დეაქტივაცია უნდა გავაკეთო და კოდი უნდა ვიცოდეთ.
კაი, ხა როგორ უნდა გავიგო ეს Staplesberry გასაღების ადმინის? აი, ჩემს გემოდის. აა, კაი, აქ გასო შეგვილი. ოპა. იასამნისფერი გასაღები. აი, მე საქმე მომდის კი. აქ შეხოზრეთ აქ. Ну, კონცეფტი მომწონს, გასაგებია, ანუ კარგად არის რაღაც აწყობილი, მაგრამ არა ორიგინალურია, მოდი ამას ვიტყვი. Окей, кай. Staplesberry გასაღების აწავილო. Да, ну, არის რეჟიმები, როგორც მივხვდი. შეიძლება იყოს Peppa Pig ბოტი, ან ბოტით ისა რა ქვია, რეალური მოთამაშე თამაშობდეს Peppa Pig-ით. Peppa Pig-ი რა ჯანდაბაცა. Цვანი გასაღები სად იყო? დევით მისდევს ის ვიღაცას. კაია, ამდე ყურადღება აქ გადატანე. Цვანი გასაღები ხო ნავიპოვოს ადმინის. კაი, ზევით ასასვლელიც ყოფილა. კაი, მე ვერ მოვატყუებთ აქეთ. არა, ვერ იმას ვიზამ. კაი, მოდი აქ. ო, ლერო. მალე. ოპ. აი, ამას ახტომაც შეძლები. კაი, აქ რაღაც უნდა დავდო. წითელი გასაღები, კაი, წითელი. რატო ვიღებ ამ გასაღებს, არც ვიცი უბრალოდ. კაი, რომ აქ ენა ქვევი ჩავალ. და თუ აქ ჩავარდები, მე მგონი კვდები, იმიტომ ფოლ დემეიჯი ჩართულია თამაში. კაი, წითელი გასაღები სად უნდა გავააქტიურო? ბეისმენტი არის ამ თამაში. აი, ეს რა არის? ოპა, ბეისმენტი ყოფილა. აა, კაი, აქ რა ჭირდება ამას? ყვითელი გასაღები ალბათ, ან რაღაც. ლურჯი გასაღები არ გვინდა. ო, წითელი? ნარინჯისფერი. კაი, ნარინჯისფერი გას უფ, ახლოს იყო და ახლოსაც არის. Staplesberry გასაღები ნავიპოვო როგორმე ხა. ო, ეს გააქტიურეს. ძალიან ახლოს არის. ო, ნო, მალე. რა გადავრჩი. ისინი რომ მოკვდებიან რესპაუნი. რესპონს ვერ იზამენ? მაინტერესებს. წითელი გასაღები მაქვს. კაი, დროა ესე იგი Staplesberry გასაღები ვიპოვე, იმიტომ რომ გამოგვადგება აშკარა. თავარია ამას გადმოხტომა არ შეუძლია, თორე ძალიან დიდი პრობლემა იქნებოდა. სად დავდე ხა ის Staplesberry გასაღების საჯანდაბაში? ეს სულ არ მახსოვს ავაკით, რატომ მოდის. ბოტიც კარგად არის, ანუ არიბაგებოდა რაღაც. აქეთ მახსოვს სადღაც Staplesberry გასაღები, არ არის. აქ რა არის? ოკეი, მოიცა ნელა. აქ ვერ ვალ. როგორც ჩანს ვერა. იასამნისფერი გასაღები მაქვს, მაგრამ იასამნისფერი გასაღები არ გჭირდება. მე მგონი მარტო მე დავრჩი, იმიტომ რომ სხვა მოთამაშეებს ვერ ხედავ. კარები შემიძლია დროებით დავკეტო, რომ ვეღარ შემოაღწიოს ჩემთან. მაგრამ როგორც თქვი, ესე იგი Staplesberry გასაღები წარმოდგენა არ მაქვს სად არის, რაც საკმაოდ დიდი პრობლემაა. ეს დაკეტე არ დაიკეტა, დავაჭირე არა და. აი, აქეთ მარტო ესენია, ყვითელიისა და ლურჯი. ვიპოვე, რაღაც ვიპოვე. კაი, ეს გამოგვადგება, ჩახტია. მთავარი კარტა უნდა მივიდე ხა. გრინჩ სადაა ეს? მთავარი კარტა სადაა საერთოდ აქეთ? და ეს გამომადგება ეხა თავისთავად აი ამისთვის. ხო, მოიცა? ეს გააქტიურებულია, კერდ მოხსნელია საერთოდ როგორც ჩანს. შეიძლებაოდა რომ ნივთი ყოფილიყო, ამიტომ მოდი მოვაკლევინებ თავს. ა, ვიღაც მოთამაშია. მომკალე. აი, ბოლოს შევამჩნე მგონი, სადაც ეგ დო გასაღები, მაგრამ აი დროს იყო, ამიტომ მოდი კიდევ ერთ იმაში შევალე ხა. ან სპექტეითი და რაღაცა არ არის? ა, სპექტეითი არის კი. მოდი ერთიც ვითამაშოთ ჯანდაბას, რავი, რაც იქნება. ეს ხო ვითამაშოთ, რაღა მაინდა მეც საერთში ეს ისო, ძალიან მაგარი ღვალია. და აი, ეხლა მაინც გავიქცეთ. მოიცა, ქვევით შეიძლება რამე იდეოს არა, კაი. ნები შევგედოთ ამათ. ა, აქ არაფერია. კაი, ესე იგი, იასამნისფერი გასაღები. ვიღაც უკვე გაიგდო ასე მალე, მწვანე გასაღები გვინდა აქ. ოკეი. აი, იასამნისფერი გასაღები სად გამოვიყენო ახლა ეს სვორდს? მაინდა მეც ქვევით იყო, მე ხო იბალი არ მაქვს. ვაი, მე რა გადავრჩი? რა გადავრჩი უბრალოდ? აი, რა იღბალი მაქვს? მოიცრებს აკეთებს ეს გიჟი ხო არა? არა, გიჟი არის, მაგრამ აკეთეს. კაი, Staplesberry გასაღები არ მახსოვს სად გამოიყენებოდა, მაგრამ უეცდები ვიპოვა. უფ, საწოდაო. კაი, Staplesberry გასაღები ხა, აი ამას ხა ნამდვილად გამოვიყენებ. აა, ესე იგი, თუ არც ზევით უნდა ავიდეთ მაგისთვის. აა, და ხო, გამგვადგება. ხო, ანუ თუ დაიზაპირე, მე ანუ რა სად არის, ანუ სად უნდა გამოიყენო ესა თუ ის რაღაცა. მე უკვე მარტივი ხდება თამაში. მე მგონი ზევით იყო Staplesberry გასაღები, კი, აი აქ. არა, ამას წითელი უნდა? ო, წითელი დამებია იმას. ვაი, მე კიდევ დამარტყა. აჰა, მაგარია, ეხა Staplesberry გასაღები სად უნდა გამოიყენო ეგ? ეგ აღარმოს. ა, ქვევით იყო, კი, ქვევით. გამოხსენდა. ბუმ. Let's go. კაია. ოპა, და ქვევით ჩა.
Oh no, საცოდავი. აი, ზევით უნდა ავიტანო ახლა ეს gears-ი, ქვევით მე მგონი არაფერი არა. იარაღი როგორ უნდა აწყო? ეგ არ ვიცი, ეგაა ცოტა პრობლემა. ახლა გარეთ უნდა გავიდე, იმიტომ რომ ეს gears-ი, ო, რას ვაკეთებ? რას ვაკეთებ? კინა გამომგლა. მე დავრჩი მარტო? არა, მე არ დავრჩენი. რა მარტივად ატკლავს ამ ხალხს რა, დებილები დახტიან ახეთ. მას ჩავსვამ ახლა გარეთ. ამის გასაღები, აუ, არ გვაქვს ჯერ. შანდაა ცუდია. უნდა ვიპოვოთ ესე იგი ცისფერი თუ ლურჯი გასაღები, ზუსტად არ ვიცი ეგ აქ რა არის. ოპა, წითელი და სწორი გასაღები. სად შეიძლება? აი, უფრო კარგი არის, როცა მარტო რჩები. იმიტომ რომ მეორე უფრო ყველაფერიც სადევს და გამოგადგება რა. ზევითავალ ახლა დააკვირდები ზევი თუ არის ეს რა ქვი გასაღები ლურჯი. კი, აი ლურჯი გასაღები ვიპოვე, კაი. აა, წამო. ესე ივლის ახლა ეს 2 საათი? ამოდი ზევით. ზევით ამოდი, ზევით ამოდი. აი ეს წამ. ოპა, ამოხტა ტიპი. ტიპი თუ რა, ვინსა? ესე იგი ლურჯი გასაღები უნდა, ლურჯი გასაღები უნდა ავიდე ხა ზევით. აა და ხო, მე რა ესე იგი უფრო პროგრესი გვექნება. კი, კი, ზეკ. ოუ, ნო, ესეც მოკვდა. კაი, ნუ ჯანდაბას არ მაინტერესებს. ესე იგი ავიღოთ ეს ლურჯი გასაღები, რომ რამე ესე იგი დაუბრუნდები აქ იმის ასაღებად. ჩახტეთ ეგო ქვევით. ესე ჩენი ლურჯი გასაღები. აი, აქ რენჩი, უფ, ვერი ეპიკ. ვერი ეპიკ. ესე იგი ლურჯი გინდა მწვანე წითელი, აუ. კაი, ესე იგი ამას ახლა მოდი უცხევ ეგრევე გამოვიყენებ, სადაც გამოსაყენებელია. არ დაკეტა. არ დაკეტა. ამას ხო დაკეტავს სამაგიეროდ, რა დაიკრა. არ შვება. აქ უნდა. აი ეგა. აი ეს გავააქტიურე. ანუ ახლა ჩაკუჩი მინდა თეთრი გასაღები და ეგ არის, სულ მე თავისუფლები ვარ, იმედი მაქვს. აქ ჩას შეიძლება? როჩენს არა. 4 წუთი გვაქვს ხალხო, ესე იგი 4 წუთი მწვანე გასაღები. კაი, რა გავაკეთებ? ქოი ჩავა მაშინ. კარებს დავკეტავ, რომ უცებ ვერ გამოიქცეს და ვერ მომკლავს. ყოფილი მეცა. აი, ჩაკუჩეკ გამომადგებოდა ნამდვილად. ხსნამა ყველა კარები ადამიანი. კაი, აქ არის რამე? ოპა! მაგარი. მომეს. აა, დაკ, ნარჯისფერი გასაღები, კაი, ამჭირდება ეს. სო აქ აღარ ჩამო. აბოთ რავი, ამ ჯერ მეტი აფერი. ყვითელი გასაღები მინდა კიდე. კიდე ბევრი რაღაცა მაქვს აპონი. ეგა. აი, ეს ორი ჩავს მე მგონი, ხო? ო, ნო. CSM-ის პრი გასაღები სად გამოიყენება საუბრს? ოპა, ეს კიდე ზო, ერთი კიდე ზოს ხალხოფილი. ო, ეს დაუმატებია ვიღაცას. აუ, აკად მოსვარტო შეულია ამას. გრენის არ შეეძლო ადრე. წამოაკეთ. ბუმ. აბა ჰე, უდეც ზევით, მაგრამ ძალიან სწრაფად მოდის, სულ უნდა გადავხედო რა. რა სწრაფია, ბიჭო, რატოა ესეთი სწრაფი? ყვითელი გასაღები ვარ. კაი, ესე იგი, ეხა, რენჩი უნდა მოვიტანო, იმიტომ რომ დამჭირდება. ნო, რა გააკეთე, რატო ჩახდა მაგ? არასორი გადაწყვეტილება მიიღო ნამდვილად. კაი, მოდი გასაღებს ავიღებ ეხა. მე მგონი ჩაკუჩი თუ ვიპოვესო, ოპა, ის რა წითელი ის არის, მაგრამ დეაქტივაცია დაჭირდება, კაი. წითელი გასაღები მაქ ბეისმენტში ჩავიდე. და ნახოთ რა დაგხვდება. თუ ესე იგი ის არის, რა ქვია, ჩაკუჩია, მე მგონი მოვიგე. მგონი. გაიღე. გთხოვ ჩაკუჩი იყოს. კოდია, აუ, ესეც კოდის ჭირდება თურმე. სულ ვიცოდი. ფონ, ოპენ, ჯანდაბა, კიდე მაქვს რაღაც საპაუნი. რენჩი სად არის ეხა? გაიგე. 9 წამი. ო, ნო, 9 წამი. დროს ვარ და აკვირდი. მოკლედ, პრობლემა არის თეთრი ასაღები ნახეთ სად იყო. აუ, ნო, ჩამია რა, აი რა მარტივად შეიძლება. ძალიან ახლოს ვიყავი გამარჯვებასთან. მოვრჩები ვიდეოს. თამაში არი რა, რაღაც ძალიან მიამსგავს ეს გრენის და ეგაა ცოტა სისულელე, ან ძალიან არაკრეატიულია ესე რომ ვთქვათ, მაგრამ სხვა რუკები რო არის, ძალიან მომწონს, ამდენად კარგია. თუ გსურთ რომ ნახოთ უფრო მეტი პიგი არხზებ, იცით რაც უნდა გააკეთოთ, დავიდეთ 1900 ლაიქზე და დავდე უფრო მეტ პიგის და ნახოთ ეს შეიძლება დავხურო პირველი ჩაპტერი. და ხო, ან როგორც იცით არის 11 ჩაპტერი და თავი ესე რომ ვთქვათ. ამიტომ ხო შეიძლება საკმაოდ ბევრი ვიდეო გადავიღო, თუ ბევრ ლაიქს დააგროვებს ეს ვიდეო. ამიტომ ესე იგი, აუცილებლად გლიჟოთ ლაიქს, თუ გინდათ ახლა უფრო მეტი პიგი არხზე. ვისახლებით ასაუცილებლად გამოიწვიეთ ჯერ არხი, შემდეგ დააჭერეთ ზარის იმბოს და შემდეგ დააგრძელოთ ამ ვიდეოების ყურება. მადლობა ყველას. თქვა და გეიმსებს გისურვებთ, წარმატებებს და ბაი.
Yeah.